არსებობს თუ არ არჩევნებზე პროვოკაციების განმეორების საფრთხე. ეროვნული ფორუმის საპარლამენტო ფრაქციის თავმჯდომარე სოსო ვახტანგაშვილი უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. საღამოშვიდობისა ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ბატონო სოსო, 24 ივნისს სრულდება საგაზაფხულო სესიები და პარლამენტში ინიცირებულია უკვე იუსტიციის სამინისტროს პროექტი საარჩევნო კანონმდებლობაში ცვლილებების შესახებ, რომელიც ითვალისწინებს საარჩევნო უბანთან მიმდებარე ტერიტორიაზე პოლიციელების ყოფნას უშვებს ეს კანონპროექტი. დღეს ჩვენ მოვისმინეთ ანი მიროტაძის განცხადება, რომელმაც გააპროტესტა კანონში ცვლილებების ამ სახის შეტანა, რადგან მან დაინახა საფრთხე, რომ შესაძლოა ამომრჩეველს შეეშინდეს და მან ვერ გააკეთოს ის არჩევანი, რაც მას სურს. რატომ ფიქრობთ ასე? მოგესალმებით. პირველ რიგში მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ ეს პოზიცია გახლავთ ქალბატონ ანე მიროტაძის პოზიცია, რომელიც ლოგიკას მოკლებული ნამდვილად არ გახლავთ. და მინდა გითხრათ, რომ თუ გავითვალისწინებთ იმ წარსულის გადმონაშთებს, რომელიც მე გულისხმობ 2012 წლამდე რა ფორმით ტარდებოდა, თუნდაც 2012 წელს რა ფორმით ტარდებოდა არჩევნები, თუ გავითვალისწინებთ ხაშურის ინციდენტს 2012 წლის, ბუნებრივია, რომ პოლიციელებთან მიმართებაში გარკვეული სკეპტიციზმი შესაძლებელია, რომ ყოფილიყო და ეს გამოეთქვა, თქვათ, ანე მიროტაძის. მაგრამ მე განსხვავებული პოზიცია მაქვს, ისევე როგორც ჩვენი პარტიის ძალიან ბევრ ლიდერს ამ საკითხთან დაკავშირებით. ვფიქრობ, რომ განსაკუთრებული საფრთხე იმასთან დაკავშირებით, თუ კი, ვთქვათ, უბნის კომისიის თავმჯდომარეს მიეცემა საშუალება, რომ გამოიძახოს პოლიციელები უბანზე, ამაში საფრთხეს მაინც და მაინც განსაკუთრებულს ვერ ხედავთ. სიმართლე გითხრათ, ახლა ეს თემა მაინც და მაინც ჩვენთვის აქტუალური არ არის, იმიტომ რომ ვითარება რეალურად არის შეცვლილი საქართველოში. საარჩევნო თემატიკას გულისხმობთ, რომ არა ის ინციდენტი, რომელიც კორცხელში მოხდა და რამდენად დასაგმობი და სამარცხვინო ინციდენტი იყო, ალბათ პოლიციელების თემასთან დაკავშირებით არც იქნებოდა განსაკუთრებული პრობლემები, თუმცა ვფიქრობ, რომ პოლიციელები უნდა იყვნენ გარანტი იმისა, რომ ეს არჩევნები ჩატარდეს მშვიდობიანად, ჩატარდეს ძალიან წყნარ და მშვიდ გარემოში და რა თქმა უნდა პირველ რიგში ისინი უნდა იყვნენ გარანტები. ამ შემთხვევაში ჩვენ რომ ანი მიროტაძის პოზიცია შეეცვალა თუ დარჩა ისე თავის პოზიციაზე? ანი მიროტაძესთან დაკავშირებით, ამ პოზიციის გამოხატულებასთან დაკავშირებით ჩვენ მქონდა ანისთან საუბარი და ესე ვთქვათ, ჩვენთან შეგნით არის დემოკრატია პარტიაში, ანის აქვს თავისი პოზიცია. მე ვფიქრობ, რომ ანისთან ანი იმ არგუმენტების მე რომელიც თქვათ ქონდა ჩვენ ამოდენიმე ადამიანს თქვათ პოლიცაბჭოში ამ საკითხთან დაკავშირებით, ალბათ გაიზიარებს. თუ არ გაიზიარებს, არც ეს არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ განსხვავებული პოზიციის, პლურალიზმის პატივისცემელი ადამიანები ვართ, მათ შორის ანე მიროტაძესთან მიმართებაშიც და ზოგადად ამ საკითხში შეიძლება იყოს განსხვავებული პოზიციები, თუმცა კიდევ ვიმეორებ, რომ ეს არ არის იმხელად მნიშვნელოვანი საკითხი, რომ მაინც და მაინც ახლა ამ პოზიციის განსხვავებულობის გამო რაღაცა სხვა ნიუანსები დავინახოთ ამ თემასთან დაკავშირებით. მე მაგალითად ვერ ხედავ ეროვნული ფორუმი ცვლილებების ამ პაკეტს მხარს დაუჭერს. მე ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ჩამოყალიბდებით, გვექნება ფრაქციის თუმცა ჩვენ ასთა სხვადასხვაობა გამოიწვია იმ გარემოებამ, რომ ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით არ ქონია გარკვეული შეხვედრა და არ განგვიხილავს დეტალებში ეს საკითხი. ამიტომ არის განსხვავებული პოზიციები ამასთან დაკავშირებით. თუმცა კიდევ ვიმეორებ, რომ არაფერი არ დაშავდება იმით, თუ კი კომისიის თავმჯდომარე, რომელიც ხელმძღვანელობს უშუალოდ საარჩევნო პროცესს უბანზე, ინციდენტის შემთხვევაში მოახდენს რეაგირებას და პირველ რიგში პოლიციელებმა უნდა მოახდინონ რეაგირება. ის არგუმენტი, რასაც ანი მიროტაძე ამბობს, ალბათ იქაც არის ლოგიკა და ის, რომ დაუშვათ გარკვეული ადამიანებმა შეიძლება საფრთხე დაინახონ პოლიციელების უბანზე არსებობის შემთხვევაში, ესეც არ არის ლოგიკას მოკლებული, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ამ საკითხთან დაკავშირებით ეროვნული ფორუმი ჩამოყალიბდება, მიიღებს საბოლოო პოზიციას, გადაწყვეტილებას. მე მაგალითად ესეთი პოზიცია მაქვს, თქვა სხვა შეიძლება სხვა პოზიცია ქონდეს, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს საკითხი არ არის იმდენად აქტუალური, რომ ამდენი დრო დავუთმოთ თუნდაც ამ ეთერში. არა, ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებიც და ხელისუფლების წარმომადგენლებიც, ასევე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ხშირად ახსენებენ კორცხელის ინციდენტს, რომელიც ასევე პოლიტიკოსების შეფასებით და მთელი საზოგადოებაც ამ აზრზეა დარწმუნებული, რომ ასეთი ინციდენტები არ უნდა განმეორდეს. პრევენციულ მექანიზმად თუ გამოდგება კანონში ამ სახის ცვლილების შეტანა? ხო, ყველაფერი უნდა ვეცადოთ იმისთვის, რომ ჩვენ არჩევნები ჩავატაროთ სამართლიანად. თუ ეს ნაბიჯი, თქვა, საკანონმდებლო ცვლილება საარჩევნო ამ სისტემასთან დაკავშირებით, უშუალოდ პოლიციელების ყოფნა იმ პერიმეტრზე, სადაც საარჩევნო უბანი არის განლაგებული, ხელს შეუწყობს
უსაფრთხო გარემო შექმნას, ბუნებრივია ჩვენ ამ უსაფრთხოებას მივესალმებით. Ну, თუნდაც ისიც გასათვალისწინებელია, რომ არაერთხელ საქართველოს თავრობის მეთაურმა გააკეთა განცხადება, რომ იგი მაქსიმალურად გამჭვირვალედ ფიქრობენ, რომ ყველანაირად ხელი შეუწყონ, რომ არჩევნები ჩატარდეს მაქსიმალურად გამჭვირვალედ და ჩვენ ამას მხოლოდ მივესალმებით, ვინაიდან არჩევნები არის პოლიტიკური პროცესის ერთ-ერთი უმთავრესი ნაწილი, რომლის მიხედვითაც საქართველოს პოლიტიკურ ძალთა ბალანსი ნაწილდება და გამომდინარე აქედან ჩვენ ყველანი უნდა ვეცადოთ, რომ საქართველოს არჩევნები ჩატარდეს მშვიდობიან და ნორმალურ გარემოში, მით უმეტეს კოალიცია გაიშალა, აი ამ შემთხვევაში ადამიანებს და ამორჩეველს აქვთ უფრო მეტი არჩევანის გაკეთების საშუალება, განსხვავებით 2012 წლიდან, როდესაც მხოლოდ და მხოლოდ ორი დაპირისპირებული ბანაკი იყო ერთმანეთის წინააღმდეგ. ამ შემთხვევაში უკვე 2016 წლის არჩევნებში გაშლილი არის პოლიტიკური ველი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ არჩევანიც უფრო გაზრდილია და რაც თავარია, ეს არჩევნები უნდა ჩატარდეს შვიდ გარემოში. თქვენ მრავალპარტიული არჩევნები ახსენეთ და აქვე მაშინ ამოწუროთ საარჩევნო თემა, დაგისვამთ შეკითხვას. ხომ არ მიუღია ეროვნულ ფორუმს გადაწყვეტილება არჩევნებში მონაწილეობის ფორმასთან დაკავშირებით? მე მახსოვს თქვენი პარტიის წარმომადგენლების განცხადებები, რომ ამ ეტაპზე ფიქრობდით, რომ არჩევნებში დამოუკიდებლად მიიღებდით გადაწყვეტილებას. ხომ არ შეგიძლიათ ეს პოზიცია და ფიქრობთ თუ არა, რომ საარჩევნო ბლოკით გახვიდეთ არჩევნებში? ეროვნულმა ფორუმმა არჩევნებთან დაკავშირებით რა ფორმით მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას, ამასთან დაკავშირებით პასუხი გასცა საზოგადოებას. ეს ჩვენი ყრილობა იყო, როდესაც ყრილობაზე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მარტო გავსულიყავით აი ამ არჩევნებზე, ეს პოზიცია არ არის შეცვლილი და ბუნებრივია, ვერც პოლიტსაბჭო ვერ შეცვლის ამ გადაწყვეტილებას. გადაწყვეტილების შეცვლა სჭირდება ისევ და ისევ რიგარეში ყრილობა და ნახოთ, ახლა ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით სიმართლე გითხრათ, არავისთან მოლაპარაკებებს არ ვაწარმოებთ. ფიქრობ და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჩვენ საკმარისი რესურსი გაგვაჩნია, რომ მივახციოთ სასურველ შედეგს და გავიმართოთ ამ არჩევნებში. აი, რა არის სასურველი შედეგი? რამდენი მანდატის მოპოვება წარმოგიდგენიათ 2016 წელს არჩევნებში? ფიქრობ, რომ ეროვნული ფორუმი იბრძოლებს გამარჯვებისთვის ამ არჩევნებში. და რა გამოვა და როგორი პროცესი წარიმართება საარჩევნო დაუშვით, როგორ სტრატეგიას ავირჩიოთ, ეს უკვე არის ტექნიკური საკითხები. წასაგებად ეროვნული ფორუმი არჩევნებში არ არის. მაინც საკითხებით, გამარჯვებაში რას გულისხმობთ? თქვენ რამდენი მანდატის მოპოვება წარმოგიდგენიათ 2016 წლის არჩევნებში? თუნდაც თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ თქვენვე განაცხადეთ, რომ ეს იქნება ძალიან მრავალპარტიული არჩევნები, ეს იქნება საკმაოდ დაძაბული არჩევნები. აი, თქვენ შანსებს როგორ აბრუნებთ? ქალბატონთ, ძალიან რთულია ახლა რამდენი მანდატს წარმოგიდგენია. მაგრამ ალბათ მუშაობთ სტრატეგიაზე და რაღაც გეგმა გაქვთ. რა თქმა უნდა, გეგმაც გვაქვს, სტრატეგიაც გვაქვს. და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ გვაქვს თითქმის უკვე დამთავრების სტადიაშია ეროვნული ფორუმის პროგრამა, რომელიც არის მრავალწახნაგიანი, მრავალი მიმართულებით არის გაშლილი. მათ შორის არის სასამართლო სისტემის რეფორმირების საკითხი, მათ შორის არის სოციალური, ეკონომიკური და სხვა მიმდინარეობები ამ პროგრამაში. ჩვენ ამ პროგრამის პრეზენტაცია დავიწყეთ უკვე, ბატონი რეზო შავიშვილის ხელმძღვანელობით გაიმართა შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციების კოალიციასთან, რომელიც სასამართლო სისტემის რეფორმირებაზე მუშაობს და ძალიან ნაყოფიერი მუშაობა იყო, ვინაიდან პრაქტიკულად ეროვნულ ფორუმს აქვს სერიოზული რევოლუციური პროექტი სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით. ხომ არის ჩვენი მაყურებლისთვის უფრო ნათელი რო იყოს, რას გულისხმობს, ძალიან მარტივად გეტყვით, ვინაიდან პირველ რიგში ჩვენ აღვნიშნოთ, რომ ხელისუფლება შედგება სამი შტოსგან. ერთი არის საკანონმდებლო, მეორე აღმასრულებელი და მესამე სასამართლო ხელისუფლება. მთლიანად ხელისუფლება სამი ძირითადი შტოსგან შედგება. და ამით ახმებით ალბათ, რომ საპარლამენტო არჩევნებში ჩვენ საპარლამენტო არჩევნებით შეგვიძლია საპარლამენტო ვითარების შეცვლა, ხო? ამა თუ იმ პარტიის დომინანტობა გამოირიცხოს, ან თქვა ნაკლები რესურსით გავიდეს ესა თუ ის პარტია, ნუ ყოველ შემთხვევაში ცვლილებები შესაძლებელი არჩევნების პარლამენტის. ასევე შესაძლებელია, რომ შეიცვალოს პრემიერ-მინისტრი და შეიცვალოს მთავრობა. ანუ აღმასრულებელ შტოშით შეგვიძლია არჩევნების გზით შეცვალოთ ესა თუ ის პრემიერი ან მთავრობა, მინისტრები და ამ. აი, სასამართლო ხელისუფლება არის ჩაკეტილი ჯადოსნური წრე. დღეს არის მურუსიძის ხელში სასამართლო და კოლექტიური მურუსიძე მართავს დღეს სასამართლოს და სხვათა შორის არც მურუსიძე არ არის ის პიროვნება, რომელიც უშუალოდ იღებს გადაწყვეტილებას. მის უკან კიდევ დგანან რამდენიმე ადამიანი, გავლენიანი ადამიანები, რომლებიც გარკვეულ არიან ადამიანები, ჯერჯერობით ამას არ დავაკონკრეტებ, შემდგომში გვექნება ამაზე საუბარი ალბათ. მურუსიძე არის წინა ფასადი, ესე ვთქვათ, სახე, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის დროინდელი გავლენიანი ჩინოვნიკები, რომლებიც სასამართლო სისტემაში ინარჩუნებდნენ გავლენას და მოსამართლეებზე ინარჩუნებდნენ გავლენას, გარკვეული ადამიანები მართავენ დღეს მურუსიძესაც. თქვენ ფიქრობთ, ნაციონალური მოძრაობა მართავს დღეს სასამართლოს? გარკვეული ადამიანები, მათ შორის ადეიშვილის ყოფილი წევრები, მიმდევრები, ესე ვთქვათ, და მის მიერ ხელდასმული ადამიანები და კიდევ ბევრი. მაგრამ რაც შეეხება სასამართლო სისტემის რეფორმირებას, მინდა გითხრათ, რომ სასამართლო სისტემაში ჩვენ შემოგვაქვს არჩევნები. ასეთი მეთოდი არის, მაგალითად შეერთებულ შტატებში ასეთი მეთოდით ირჩევენ მოსამართლეებს
შვეიცარიაში და მე ვფიქრობ რომ იმ ჯადოსნურ ჩაკეტილ სისტემას რომელსაც სასამართლო ხელისუფლება ქვია გარკვეულ წილად აი ამ წრის გარღვევა შეიძლება პირველი და მეორე დონის მოსამართლეების არჩევით. აი ეს არის ძალიან საინტერესო, ძალიან ახალი ინოვაციური მიდგომა ეროვნული ფორუმის ამ საკითხთან დაკავშირებით და როდესაც პროგრამულ ნაწილებზე გადავალთ არა მხოლოდ სასამართლოსთან მიმართებაში, არამედ იმ ახალ თქვა ხედვებს დავანახებ საზოგადოებას, აი შემდგომში უკვე ჩვენ შეგვეძლება ვიფიქროთ და ვისაუბროთ იმაზე, თუ რამდენი მანდატი შეხვდება ეროვნულ ფორუმს პარლამენტში და როგორ იქნება წარმოდგენილი. როდის გეგმავთ რომ პროგრამა საზოგადოებას გააცნოთ? დასრულების სტადიაშია უკვე. მე მოგახსენეთ უკვე რომ პროგრამის ერთი ნაწილი სასამართლოს რეფორმირების საკითხთან დაკავშირებით 2-3 დღის წინ უკვე ექსპერტებთან და არასამთავრობო ორგანიზაციების კოალიციასთან უკვე იქნა წარმოდგენილი. დანარჩენი ნაწილები, რომელიც ეკონომიკურ თუ სხვა ჯანდაცვის მათ შორის მიმართულება, სოციალურ მიმართულებებს შეეხება, უახლოეს დღეებში იქნება პრეზენტირებული ჩვენი საზოგადოების წინაშე და მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო პროგრამაა, ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდება ამ პროგრამით და ამ პროგრამიდან გამომდინარე და იმდენად მარტივი ენით იქნება მიწოდებული ჩვენი საზოგადოებისათვის ეს პროგრამა, რომელიც განხორციელებასაც აპირებს ეროვნული ფორუმი, იქნება ვთქვათ დამოკიდებული აი ამ პროგრამაზე იმ დაუშვათ რაოდენობის ხმების თუ ვთქვათ მანდატების მიღების საშუალება როგორითაც იქნება წარმოდგენილი თქვათ საზოგადოებისათვის ეს პროექტი. ბატონო სასა და ბოლოს მინდა კიდევ ერთი კითხვა დაგისვა, თემა რომელიც ორი დღის განმავლობაში ყველაზე აქტუალურია შეიძლება ასე ითქვას, სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება ბანო მერაბიშვილთან დაკავშირებით. საინტერესოა თქვენი პოზიცია თქვენთვის ამ გადაწყვეტილების მიხედვით. ბანო მერაბიშვილი არის პოლიტიკოსი პატიმარი თუ ის არის პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული? მე მაგალითად ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებაში ვერ დავინახე, რომ ვანო მერაბიშვილი არის პოლიტიკური პატიმარი. და ზოგადად სტრასბურგის სასამართლო მიმჯელა, ვთქვათ, იურიდიულ კაზუისტიკაზე, მათ შორის წინასწარი პატიმრობის საკითხზე, საკნიდან გაყვანის და ასე შემდეგ გარკვეულ ნიუანსებზე, მაგრამ მას არ უმჯელია შინაარსზე და იმ ბრალდების ძირითად საკითხებზე, რომელიც ვანო მერაბიშვილის მიმართ იყო წარდგენილი ქართული სასამართლოს მიერ. ანუ აქედან გამომდინარე, ამ ნაწილში სტრასბურგის სასამართლოს არ აქვს არანაირი პრეტენზია. აქედან გამომდინარე, უნდა ვაღიაროთ ის, რომ ვანო მერაბიშვილი არ არის პოლიტიკური პატიმარი და ეს არ სტრასბურგის სასამართლოს არ უღიარებია და რა თქმა უნდა, ადამიანები, ვინც არ უნდა იყოს ის, ანუ იქნება მერაბიშვილი თუ პეტრიაშვილი თუ პავლიაშვილი, ვინც არ უნდა იყოს, კანონის წინაშე უნდა იყოს მართალი და სხვათა შორის ის ნაწილი, რომელთაც ვთქვათ, მისი ადვოკატები აპელირებდნენ, რომ უკუაგდო სტრასბურგის სასამართლო და არ დააკმაყოფილა ამ ნაწილში, ასე რომ ანუ მერაბიშვილი არანაირ პოლიტიკურ პატიმრობის კრიტერიუმებს ვერანაირად ვერ აკმაყოფილებს. დიდი მადლობა. 2030-ის შეკითხვებს სოსო ვახტანგაშვილი პასუხობდა. ახლა რეკლამის შემდეგ თავისუფალი დემოკრატების პოზიცია 2030-ში. Ava Jockey.